მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ისაც არ გამოგიწერია ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგშეთ აი ასეთი დღის პროგნოზები, წლის პროგნოზები, თვის პროგნოზები, ინფორმაციები. ამ ინფორმაციები და პროგნოზები თქვენ იქნებით შეიარაღებული, ანუ გაფრთხილებული. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მომისმინეთ, მიყურეთ. შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც აი ახლა გაჟღერდება ეს ინფორმაცია. კვირის ბოლო დღეებიც მოსულა. შაბათ კვირა დღეების პროგნოზი გელოდებათ თქვენ ახლა. შაბათ კვირა დღის პროგნოზი, ასე ვთქვათ. ერთდროულად გავშლი ოშო ძენტაროს და ლენორმანს. ოშო ძენტარო დამეხმარება იმის გაგებაში, თუ რა ენერგიები იტრიალებს შაბათ კვირა დღეს თქვენს ირგვლივ და თქვენში, ასე ვთქვათ, და ლენორმანი კი სიტუაციებში გაგვარკვევს. მოდით პირველი ვარიანტისთვის ვნახოთ ჯერ, პირველი ვარიანტისთვის, როგორ ხედავს ლენორმანი შაბათ კვირა დღეს. ზოგადად როგორ ხედავს? ზოგადად როგორ ხედავს შაბათ კვირა დღეს ლენორმანი პირველი ვარიანტისთვის? აქ ამოდის წერილის მოლოდინი, რაღაცა მოლოდინში ხარ თქვენ, ახალი ინფორმაციის გაგება გინდათ და გწურიათ, რომ რაღაცა გაიგოთ ახალი. ეს არის შვიდიანის ხმლები. შვიდიანის ხმლები კი, ეს არის კონფლიქტური ზონა, ამ კონფლიქტიდან გასვლა. ესმით, თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება და თქვენ შორის რაღაცა კონფლიქტი იყო და აი ამ კონფლიქტიდან ცოტა შორს ხართ ახლა, მაგრამ დაპაუზებულია თქვენი ურთიერთობა. აი სწორედ აი ამ კონფლიქტის გამო. თქვენ ეს ურთიერთობა რაღაც გარკვეულწილად გართმევთ ენერგიას. ნერვიულობთ, ღელავთ, რაღაცა ჩუმი თქვენი ის არის, რა ქვია, წყენა კი არა, ნერვიულობა, რომელიც დეპრესიაში გადადის, რომ გინდათ ამ ურთიერთობიდან რაღაცა გამოიტანოთ, რაღაც აი ის სიყვარული, რაც ადრე იყო. დღეს ფაქტია, რომ თქვენ ელოდებით ინფორმაციას, მისგან ნაბიჯების გადმოდგმას. აბა საინტერესოა, ხო, პირველი ვარიანტისთვის, როგორ ხედავს შაბათ კვირა დღეს ამ დასვენების დღეებს? ჩაფიქრებული პიროვნებისგან ნაბიჯები, მისგან აქტივობები, ყურადღება, დიალოგი თუ არის მოსაუბრელი და საერთოდ რა ენერგეტიკა იტრიალებს შაბათ კვირა დღეს პირველი ვარიანტისთვის პირად ურთიერთობაში? ნახოთ აბა. ირადი ურთიერთობა. აქაც ამოვიდა დაუწერე ისა ჩაკეტილი ინფორმაცია, რომელსაც თქვენ ელოდებით და ამოვიდა აგრეთვე ათიანის მონეტები. თქვენთვის ეს ურთიერთობა მოიაზრებოდა რაღაც ოჯახის შექმნასთან, რაღაც სერიოზულ ურთიერთობასთან. თუმცა დღეს ეს თემა დახურულია და ინფორმაციაც დახურული. გესმით? ვნახოთ რა შანსები აქედან. აი აქაც გამოჩნდა, რამდენად გართმევთ თქვენ აი ეს ფიქრები ენერგიებს. აქ ამოვიდა შვიდიანის კვერთხი, ეს კვერთხები, ეს არის ენერგიის ხარჯვა, გამოფიტვა და ბრძოლა აი ამ კონკრეტული ურთიერთობისთვის. და ნახოთ აბა ოშო ძენტარო რას გვეტყვის ამ სიტუაციასთან დაკავშირებით, რას გვეტყვის, რა ენერგიები ტრიალებს ამ ურთიერთობაში? ნახოთ აბა რა ენერგიები ტრიალებს ამ ურთიერთობაში. აქ ამოვიდა ისეთი სიტუაცია, რომ
თითქოს თქვენ უკვე იცით, როგორც განვითარდება თქვენი ურთიერთობა. უკვე იცით თქვენ. Და აი რო იყვენ, აი ეს მაინც და მაინც არ მოგწონთ, ეს უკმაყოფილებას ბადებს თქვენში, იმიტომ რომ თქვენ მოიაზრებდით ამ ურთიერთობას რაღაცა ოჯახის შექმნასთან, ერთად ყოფნასთან, მაგრამ ყოველთვის ესე ხო არ არის, როგორც ჩვენ ვოცნებობთ და რასაც ჩვენ, რა ჩვენ გულით გვინდა, ჩემო კარგო. Და იცით რა არის, მოდით თქვენ თავში რაღაც მონახეთ ძალები, რომ შვიდად შეხედოთ ამ ურთიერთობას, ხო? შვიდად შეხედოთ და ნუ ჩაიციკლებით ასე, რომ აი მისგან ნაბიჯი არ ჩანს, მისგან მესიჯი არ ჩანს, მისგან არაფერი არ ჩანს და აი ამ ფიქრებში ნუ ჩაიძირებით. მოდით ვნახოთ, ესე მოკლედ, ძალიან კი ეს ზება ვიცი, დღის პროგნოზის თემაში ეს არ შედის, მაგრამ მოკლედ, ვინაიდან რაღაცა ცოტა ისეთი არასახარბიელო ინფორმაცია ამოვიდა პირველი ვარიანტისთვის, ვნახოთ აბა, შეხვედრის პერსპექტივა. აქ ამოვიდა ცხრიანის კვერთხები, ახლა ნახეთ რა ხდება. პიროვნება, რომელზედაც არის საუბარი, ხო? ამ პიროვნება თითქოს უნდა დაბრუნება უნდა და დაბრუნდება კიდევაც მისი ნაბიჯები ჩანს. მაგრამ, აბა რამდენად მოსწონს დაროს, ზოგადად ეს ურთიერთობა ვნახოთ. ეს ურთიერთობა თქვენ გიხარებთ გულს. ეს შერიგება თქვენ გაგიხარებთ გულს. მაგრამ ზოგადად ეს პიროვნება, ამ პიროვნების ღირსი თქვენ არ ხართ. თქვენ უკეთესი პიროვნება შეგშვენით და შეგეფერებათ. გესმით? თქვენი სულის ადამიანს უკეთესი პიროვნება, უფრო კეთილს ინდესით, უფრო ერთგული, უფრო პატიოსანი და გულმართალი პიროვნება შეგეფერებათ, რომ იცოდეთ ისე თქვენ. თორე ამ პიროვნებისგან ნაბიჯი ჩანს, ისე რომ ელოდეთ მალე გამოჩნდება ეს პიროვნება, მაგრამ კიდევ და კიდევ გეუბნებით და გაფრთხილებთ ტაროტს, რომ ეს სათქვენო პიროვნება არ არის. შემდეგ შაბათკვირის ინფორმაცია, კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, ახალი სამსახური, ვნახოთ აბა როგორ ხედავს ლენორმანი შაბათკვირა დღეს თქვენს ფინანსურ შემოსავალს, ვნახოთ აბა. როგორ ხედავს თქვენს ფინანსურ შემოსავალს ლენორმანი შაბათკვირა დღის გადასახედიდან და რა პერსპექტივებია თქვენთვის? ნახოთ. რა ენერგეტიკა ტრიალებს, აბა ნახოთ. რა პერსპექტივები გაქვთ თქვენ ფინანსური შემოსავლების თვალსაზრისით, შემოსავალის თვალსაზრისით? ვეფხვის წელი მოდის და აი პატარა ვეფხვი დავსვი, ბედნიერების მომტანი ყოფილიყოს. ვეფხვი ზოგადად როგორც სიმბოლო, ეს არის სილამაზის, სიჭკვიანი, სიძლიერის და მოხერხებულობის. აბა ვნახოთ ფინანსური ამბები რა ხდება აქ. აქ ხდება ის, რომ ესე იგი აქ ჩანს თქვენი მცდელობა. მცდელობა და როგორ არის, იცით, რაც ზედმეტია, ზედმეტობა თქვენს აი კარიერაში თუ საქმიანობაში, ხო? იმას უშვებთ თქვენი ცხოვრებიდან და რაღაცა განახლება მიდის თქვენი საქმიანობის, ფინანსური საქმიანობის. ჩანს აგრეთვე დახურული ინფორმაცია და მეტად კარგი ინფორმაცია სხვათაშორის. აი ნახეთ, 10-იანი კვერთხები ჩანს აქ. 10-იანი კვერთხები კი ეს არის ნიშანი გამარჯვების. როგორი იცით, როგორ გამარჯვების ის არ და რაღაცა ძალისხმევა მოგიწევთ, გესმით? რაღაცა ძალის დატანება, აი თავზევით ძალა რომ არა აქვს ადამიანს, აი მაგრამ ეს შედეგს გამოიღებს. გამოიღებს შედეგს და აქაც გვაქვს ჩვენ 6-იანი 8-იანი ხმლების. რვიანი ხმლები. მიუხედავად ამისა, ნუ რა, ესე იგი თქვენ მაინც ცდილობთ, რომ რაღაცა გამოსავალი ნახოთ უკეთესი მდგომარეობისთვის. რაღაცა პარტნიორული ურთიერთობა ჩანს აქ ფინანსური თვალსაზრისით. ფინანსური თვალსაზრისით ვიღაცა ქალბატონის დახმარება თუ შეიძლება აქ სამსახურეობრივი რომანიც დაიწყოს, მაგრამ
აქვე გირჩევთ, რომ სამსახურეობრივი რომანისგან თავი შეიკავეთ. თუ გინდათ, რომ კარგად წაგივიდეთ საქმე ფინანსური თვალსაზრისით, არავით არის სამსახურეობრივი რომანი თქვენს საქმიანობაში. თქვენ საქმიანობას მთლიანად უნდა დაუთმოთ სხვა ყურადღება, ხოლო პირად ურთიერთობას სხვა. პირად ურთიერთობისთვის საჭიროა, პირად ურთიერთობისთვის მუშაობს სხვა ენერგეტიკული არხი და ფინანსური თვალსაზრისით მუშაობს სხვა ენერგეტიკული არხი. ამიტომ ერთმანეთში ნოაურევთ ამას. აი, ამას გირჩევთ. ხო, რაც შეეხება ფინანსური თვალსაზრისით, აი ესეთი პარტნიორული რაღაც ურთიერთობა ჩანს, რომელიც თქვენ დაგეხმარებათ. მოდით ვნახოთ ახლა ენერგეტიკული თვალსაზრისით როგორ გამოიყურება თქვენი ფინანსური მდგომარეობა. თქვენი ფინანსური მდგომარეობა. აი ნახეთ, თქვენი კმაყოფილება იმაზე მეტი, რასაც ელოდებით. ესმით, იმაზე მეტი, რასაც ელით თქვენ თქვენი საქმიანობიდან. აი ეს ჩანს სიუხვე, ჩანს აქ ღვთის მადლი და აი როგორ გითხრათ, აგზეს უმზირებით, რაღაცა სტაბილური საქმიანობა და სიუხვე. აი შეგიძლიათ თქვენ დასკრინოთ და შეინახოთ, ეს ეხება ფინანსურ თქვენს ფინანსურ მდგომარეობას. ეს რაც შეეხება მეორე ვარიანტისთვის, ფინანსები, კარიერა, ბიზნესი და საქმიანობა. შემდეგ ჯანმრთელობის თემა. პირველი ვარიანტისთვის ჯანმრთელობის საკითხი ნახოთ. აბა, როგორ ხედავს ლენორმანი ჯანმრთელობას პირველი ვარიანტისთვის, შაბათ კვირადღის გადასახედიდან ნახოთ. რაღაც რესპირატორული გრიპი გაქვთ გადატანილი და ეს უკვე წარსულშია და ვნახოთ აბა შემდეგ შაბათ კვირა დღეს როგორ ხედავს. შაბათ კვირა დღე თითქოს რაღაცა თქვენს რეაბილიტაციას ხედავს, ენერგიის აღდგენას და ყველაფერი კარგად იქნება. ჩემოკარგოთ, უზის კვერთხები ამოდის, ისევ და ისევ გიბრუნდებათ თქვენ ენერგია და ჯანმრთელობა და მხნეობა. ღმერთმა კარგად გამყოფოთ. აი ტუზი ამოვიდა კვერთხების. და რაც შეეხება ოშო ძენტაროს ენერგეტიკა, ნახოთ ჯანმრთელობის მიმართულებით. აი ნახეთ, რომ ხელა ენერგია და ღვთის მადლი მოდის თქვენზე. ხედავთ, აშკარად ჩანს თქვენი რაღაც ავადმყოფობა და ჯანმრთელობის აღდგენა. აი ნახეთ, სისხლძარღვები როგორ ხატია და ჯანმრთელობის აღდგენა. კი ბატონო, და ბოლო საკითხი, ეს არის ჩანაფიქრი. მოდით ნახოთ შაბათ კვირის ჩანაფიქრი, თქვენ რაც გაქვთ ჩაფიქრებული, როგორ წარიმართება ეს სიტუაცია თქვენ ამ სიტუაციაში, რა ენერგიები იტრიალებს ამ სიტუაციაში და რამდენად თქვენთვის წარიმართება, რამდენად სათქვენოდ, უფრო სწორად, რამდენად სათქვენოდ წარიმართება ეს სიტუაცია. შაბათ კვირის ჩანაფიქრი, რასაც თქვენ გეხმავთ შაბათ კვირას. გაგვიგრძელოთ ისევ საუბარი პირველ ვარიანტს. შაბათ კვირის ჩანაფიქრი. აქ ამოვიდა ათიანების გადასარევი. შაბათ კვირის ჩანაფიქრი. შაბათ კვირის ჩანაფიქრი ასეთია, ჩემოკარგოთ, რატო ღელავთ ასე? ძალიან ღელავთ თქვენ. ეს არის დაკავშირებული მამაკაცთან, ეს არის დაკავშირებული ფუძესთან, სახლთან და იმდენად ღელავთ, რომ აი ენერგიას კარგავთ პირდაპირ. ენერგიის ხარჯვასთან არის ეს დაკავშირებული თქვენი ღელვა. ემოციები დიდი, ძალიან უმაღლეს დონეზე. და კმაყოფილება. აბა ნახოთ კმაყოფილება და აბა ნახოთ. კი, თქვენს ემოციებზე პირდაპირ მოქმედებს. თქვენს ემოციებზე პირდაპირ მოქმედებს აი ეს
ეს რაღაცა ძალიან კარგი კომბინაცია, აი არგანების. აბა ვნახოთ ენერგეტიკული თვალსაზრისით როგორ ხედავს აი ამ შაბათკვირის პროცესებს ოშო ძენ ტარო. ოშო ძენ ტარო როგორ ხედავს შაბათკვირის პროცესებს, როგორ ხედავს. ისევ ამოვიდა აი ეს კარტი თქვენთან მიმართებაში პირველ ვარიანტთან დაკავშირებით. და აგრეთვე აქ ამოვიდა ის, რომ თქვენ წარსულიდან ცოტა გიჭირთ გამოსვლა და ეს ცოტა რაღაცა გაფრთხილებასავით არის თქვენთვის, რომ ტარო გირჩევთ, რომ წარსულში ნუხართ ჩარჩენილი, გამოდით, გამოდით. თქვენ ძალიან ლამაზი და ბედნიერი მომავალი გელოდებათ. მთავარია ეს დაინახოთ და თქვენს ინტუიციას მიყვეთ, თქვენი ფარველი ანგელოზების ხმას მიყვეთ და აგრეთვე სამყაროს მინიშნებებსაც მიაქციოთ ყურადღება. მინიშნებებში რას გულისხმობ? აი მაგალითად ქუჩაში მიდიხართ, ხო? და საუბარს მოკრავთ ყურს. შეიძლება თქვენ გაიგონოთ აი ამ საუბრიდან რაღაცა კონკრეტული სიტყვები, კონკრეტული ფრაზა, კონკრეტული წინადადება, რომელიც პირდაპირ შეიძლება თქვენზე ახდეს. ესმით, აი ეს იქნება თქვენი მინიშნება. არის კიდევ სხვადასხვა მინიშნებებიც, მაგრამ ნუ ერთ-ერთი აი ეს არის. მეორე ვარიანტისთვის ახლა გადავიდეთ მეორე ვარიანტზე. როგორ ხედავს ლენორმანი მეორე ვარიანტს შაბათკვირა დღეების ინფორმაციას? ზოგადად როგორ ხედავს? აბა ნახოთ. ზოგადად როგორ ხედავს? აქ ჩანს რვიანის გული. რვიანის გულები თქვენი რაღაცა განცდა ჩანს, რაღაცასთან დაკავშირებით, რაღაცას ან ვიღაცას უშვებთ წარსულში, ხო, და აქ ამოვიდა კიდევაც ვიღაცის გაშვება წარსულში. კარგით, კარგით, ამას დავალებით თავი. აბა ვნახოთ ერთი პირად ურთიერთობას როგორ ხედავს შაბათკვირა დღეებისთვის ლენორმანი, როგორ ხედავს შაბათკვირა დღეებს, როგორ ხედავს ლენორმანი. პირადი ურთიერთობა. შაბათკვირა დღეების პირადი ურთიერთობა ჩანს ასეთნაირად. ხუთიანი, ათიანის ხმლები ამოვიდა ჩემო კარგო სამწუხაროდ. Ну, სამწუხაროდ რა ეხლა, გასასვლელი გადის აშკარად. გასასვლელი. დიდი, აი ნახეთ, ეს არის ტუზის კვერთხები, მიუხედავად ამისა, მტკივნეული ურთიერთობა, რაღაც აი გრძნობებთან დაკავშირებით მტკივნეული, სულიერ ტკივილს განიცდით ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. მე მგონი ხვდებით თქვენ, რომ ეს არის რაღაცა კონკრეტული ადამიანებისთვის ეს ინფორმაცია და ყველაზე არ უნდა რეზონირდეს, ხომ ხვდებით ამას? ეხლა ტარომ დაიჭირა კონკრეტული ადამიანების ინფორმაცია და ამ ინფორმაციას მაწვდის მე. მე კი როი თქვენ გაწვდით ამ ინფორმაციას თქვენ აი იმ ადამიანებს, ვისაც ეხება ეს ინფორმაცია. თვითონ მიხვდებით, ვიზედაც ვსაუბრობ. ესე იგი, აქ ამოვიდა ათიანის ხმლები. ათიანის ხმლები კი არის გულისკენა და ძალიან დიდი გულისკენა და დაშორება ჩანს პირდაპირ გზასთან დაკავშირებით, რომ გადის თქვენგან პიროვნება, ანუ აი პირად ურთიერთობაზე ვსაუბრობთ. დღის გზაზე, ну შეიძლება დღისით მოხდეს ეს. ექვსიანის მონეტები. მონეტები. ზურგით დგას ადამიანი თქვენგან, აი ნახეთ. ზურგით დგას თქვენგან ადამიანი და ვიღაცის ინფორმაციას კითხულობს და კიდე მთხოვს, რომ ამოვიღო და ამოვიღო. ეს გამოჩნდა არასერიოზული პიროვნება, რომლის სიტყვაც არ დაიჯერებოდა, ერთი სიტყვაც არ იყო დასაჯერებელი, თუმცა ქონდა მას რაღაცა ლტოლვა, რაღაცა გრძნობები, კარგად გრძნობდით თავს რაღაც პერიოდი.
იცით რა არის, ქალი საერთოდ სუსტია, იცით, როცა მამაკაცი გამოიჩენს ყურადღებას, მოფერებას, რაღაც ერთი ორ საალერტო სიტყვას ეტყვის და თან ამავე დროს ქალსაც ფიზიკურად თუ მოეწონა, ეს მამაკაცი მორჩა, ეს ქალი შებმულია. ქალს უყვარს თვალებით. ხო და აი ესე რა. ხო და მოდით ნახოთ ამ სიტუაციას როგორ ხედავს აბა ოშოძენ ტარო. პირველი ვარიანტისთვის როგორ ხედავს აბა მეორე უკაცრავად მეორე ვარიანტზე ვსაუბრობ. მეორე ვარიანტია ეს. მეორე ვარიანტი როგორ ხედავს ოშოძენ ტარო ენერგეტიკული თვალსაზრისით ამ ურთიერთობას. ეს ურთიერთობა ისედაც შენელებულად მიმდინარეობდა, მიდიოდა, იმიტომ რომ ამ კაცის სურვილი არ იყო, ამ პარტნიორის სურვილი არ იყო დიდად გესმით. ამ პარტნიორის სურვილი, ნახოთ, საით მიდის. აი ნახეთ, საით მიდის, აი. ამოვიდა პირდაპირ ორგულობა. სხვა პარტნიორისკენ მიდის მისი ყურადღება. ინახეთ თელი ტოლვა მიდის სხვა ქალბატონისკენ. ეს ნუ ტიპიური ორგული მამაკაცი. Ну, უნდა გაუშვათ, რა თქმა უნდა, ამაერი თქვენი ცხოვრებიდან რა გინდათ ესეთი ორგული პიროვნება, გაუშვით. ცხოვრება გრძელდება, თქვენ უკეთესი გელოდებათ, უკეთესი ვარიანტი, უკეთესი ამბები პირად საკითხებში. რაც შეეხება ფინანსურ წარმატებას, აბა ვნახოთ შაბათ კვირადღის გადასახედიდან როგორ ხედავს ლენორმანი. როგორ ხედავს შაბათ კვირადღის გადასახედიდან თქვენს ფინანსურ საქმიანობას. ფინანსური საქმიანობა, აქ ამოვიდა რაღაც თქვენი თითქოს ჩიხში ხართ შესული, რაღაც გინდათ უფრო მეტი, მაგრამ არ გამოგდით ეს მეტი შემოსავალი. ხო, 10-იანის მონეტები თუმცა ამოვიდა. საუბარი აქ თქვენს ფინანსებზე და აი ნახეთ გამართლება ჩანს, თითქოს ახალი საქმის დაწყება ჩანს. ახალი საქმის. შეიძლება ახალი სამსახურიც იყოს ეს. მეორე ვარიანტი. აბა ვნახოთ როგორი ენერგეტიკა ტრიალებს ფინანსებთან დაკავშირებით მეორე ვარიანტში. ნახეთ როგორი მადლი გადმოდის თქვენზე სამყაროდან. აი ნახეთ პირდაპირ ნამდვილი სამყაროს შვილი. კი ბატონო, კარგით, ეს იყო მეორე ვარიანტისთვის კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. ეხლა ვნახოთ ჯანმრთელობა და დაგვრჩა მერე ერთი შეკითხვაც. სიტუაცია, ჩანაფიქრი. ესე იგი, ჯანმრთელობა, როგორ ხედავს ლენორმანი ჯანმრთელობას, თქვენს ჯანმრთელობას, აბა ვნახოთ. თქვენს ჯანმრთელობას როგორ ხედავს? თქვენს ჯანმრთელობას, თუმცა იყო რაღაცა პრობლემა, რაც დაკავშირებულია აი ჯანმრთელობასთან, რვიანი ხმლები, ცოტა შიშებთან არის დაკავშირებული ეს რაღაცა ემოციებთან და სტრესული რაღაცა სიტუაცია, მაგრამ აი ეს ფინანსური თქვენი მდგომარეობა ერთგვარი დამაკომპენსირებელი იქნება აი ამ თქვენი დეპრესიული მდგომარეობის და მოგიყვანთ ხასიათზე. ფინანსური მდგომარეობა დომინირებს თქვენს ცხოვრებაში უახლოეს პერიოდში ძალიან კარგად. და რა შეიძლება აბა ეს ენერგიების თვალსაზრისი ჯანმრთელობა მაინტერესებს. ჯანმრთელობა არის თქვენ ცხოვრებაში რაღაც ადამიანი, ვინც მიმართულებას გაძლევთ აქეთ იქით, როიტყვიან აი როგორც აი ყურში რომ მოკიდებ ხელს რაღაცა ბაოშტა, იქით რომ წაიყვან და წამოიყვან რაღაც აი ესე. არის თქვენ ცხოვრებაში ასეთი ვინმე? მე მგონი არის, იმიტომ რომ აქ გამოჩნდა ასეთი პიროვნება. ეს მოქმედებს თქვენზე, მაგრამ თქვენი მიამბოხეს სული მაინც თავისას იზავს, განთავისუფლდებით ჩემო კარგო ამ პიროვნებისაგან მალე. რაღაცნაირად ამოვიდა ეხლა აი ეს არაფრიდან, აი ეს ინფორმაცია მეორე ვარიანტისთვის.
შემდეგ ისა შაბათ კვირისთვის ნახოთ ახლა თქვენი ჩანაფიქრი როგორ ხედავს თქვენს ჩანაფიქრს ლენორმანი როგორ ხედავს თქვენს ჩანაფიქრს მე ლენორმანი ნახოთ აბა ნახოთ შაბათ კვირისთვის და ეს არის დაფარული ინფორმაცია რაც დაკავშირებული 10-იან მონეტებთან, ფინანსებთან. ფინანსებთან არის დაკავშირებული. ესე იგი, თქვენი მონდომება კი როგორ არა პირადი საკითხებიც გააქვთ, როგორ არა პირადი ცხოვრება აღარ გააქვთ, მაგრამ თქვენი მონდომება და თქვენი ყურადღება რაღაც უფრო მიმართულია ფინანსური მდგომარეობისკენ. ფინანსური მდგომარეობის გაუმჯობესებისკენ, გესმით? აქ ამოვიდა, ესე იგი, ცხრიანი ხმლები. ცხრიანი ხმლები და აბა ნახოთ რაღაც ეხლა შეიძლება ეს წარსულში ქონდათ უახლო ეს წარსულში მაგრამ ფინანსური თვალსაზრისით თქვენ რაღაცა მძიმე პერიოდს გადიხართ ან გაიარეთ და გელოდებათ რაღაც აი ესეთი სიტუაცია ცოტა გამკაცრებული მდგომარეობა გაქვთ აი ძალიან კარგი გამოვიდა უკვე გამოვიდა გამოიდარა რო იტყვიან არკანებმა და მე ძალიან მიხარია აი ფინანსური გამარჯვება გიჩანთ და ეს წინებშიც გამოჩნდა ესე იგი წინაშე კითხვებშიც გამოჩნდა მეორე ვარიანტის ფინანსური გამარჯვება და სტაბილური ფინანსური შემოდინება რაღაც აი ესე აბა ნახოთ ენერგეტიკული თვალსაზრისით ამ ხრივ როგორ ხედავს ლენორმანი ფინანსებს აი ნახეთ თქვენი ზეიმი უკაცრავად თქვენი ზეიმი ჩანს ამასთან დაკავშირებით როგორი ლამაზი არკანი ამოვიდა თქვენი ზეიმი თქვენი გამარჯვება ემოციური ემოციურად ძალიან კარგად და კმაყოფილად გრძნობთ თავს აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა ტაროს გაშლა კვირის ბოლო დღეებისთვის შაბათ კვირადღის პროგნოზი მოგაწოდეთ. ჩვენ განვიხილეთ პირადი ურთიერთობა, კარიერა, წარმატება, ფინანსები, ჯანმრთელობა და ჩანაფიქრი შაბათ კვირადღისთვის, რასაც თქვენ გეკმავთ შაბათ კვირადღისთვის. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, როგორც ინფორმაციის მიმღებთათვის. აროსთვის როგორც ინფორმაციის გამღებისთვის რომ უფრო და უფრო კარგად იმუშაოს ამ ტაროს დასტებმა ჩემთვის როგორც შუამავალისთვის ტაროსა და თქვენ შორის და ტაროს სამყაროს არხის განვითარება წარმატებისთვის და მე პირადად თქვენ ყველას მადლობას გეუბნებით რომ და გიხდით მადლობას რომ მიყურებთ მისმენთ იწერთ ტაროს არხს და ხართ ჩემთან აი ყოველ დღე და ღმერთმა მოგწეს ეს ენერგია, ღმერთმა მოგწეს ეს ხალისი, რომ ჩვენ ვუსმინოთ ერთმანეთს. მინდა გისურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა, წარმატება და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.